მეგობრებო, არ ვიცი ახლა ვინ საიდან მიყურებთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთან ძალიან ცხელა, არა მარტო ჩემთან, მოვიდა ზაფხული და თბილისში მოვიდა ის სიცხე, რომელსაც ყველა კარგად იცნობს. არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოში. არ ვიცი ახლა კამერას შეუძლია თუ არა დააფიქსიროს რამდენი გრადუსია ცელსიუსი, თავის გნებავთ ფარენგეიტით, ამას არ აქვს ნიშნობა, მაგრამ ძალიან ცხელა. ისე ცხელა, რომ ამის ატანა შეუძლებელია. აი ეს უნდა შეეძლოს კამერას, რომ ეს ცვლილება, ეს ჟვანტელის სიამოვნების ცვლილება როგორმე გადმოგცეთ. იდეალურ ტემპერატურაზე შემოვედი, ძალიან კარგია, თუმცა ყველა აქ ვერ შემოვალთ თავშესაფარებლად სიცხისგან, რომ თავი შევაფაროთ, მოგვიწევს აქედან წავიღოთ სხვადასხვა საშუალებები, რომ გავგრილდეთ. დავით, მოვედი შენთან და როგორც მითხრეს, შენ ხარ გურუ სრულიად კონდიციონერთა სამყაროში. ეხლა მითხარი, რა ხდება ამ დაფაზე და თავარი კითხვა ჩემი რა არის, როდესაც კონდიციონერის ვყიდულობ, რის მიხედვით უნდა შევარჩიო ის? ძირითადად კონდიციონერი ირჩევა ფართობის მიხედვით. სიმცირის მიხედვით, როგორც ხედავ, რომ დაფაზე წარმოდგენილია რამოდენიმე მოდელი, როგორც სიმძლავრეების მიხედვით და ამ სიმძლავრეების გააჩნია კონკრეტული ენერგია. მაგალითად, არის 30 კვადრატულიდან 80 კვადრატულამდე, თუმცა 80 კვადრატი შეიძლება სახლი გქონდეს, მაგრამ არ იყოს ერთი გაშლილი სივრცე და ამ შემთხვევაში ერთი გაშლილი სივრცე თუ არის 30 კვადრატი, იმის მიხედვით უნდა შეუსაბამოთ კონკრეტულად იმ ფართობს. ეხლა რა მითხარით, აქ ბევრი ნაცნობი ბრენდია, მაგრამ აი ეს ჩექი ვინ არის? მე დღეს რომ მოვედი, წინასწარ ინფორმაცია მქონდა, რომ რაღაც განსაკუთრებული ხდება ამ კონდიციონერების შემთხვევაში. მართლაც გამორჩეული არის იმ კუთხით, რომ გამოცდილებიდან გამომდინარე გვაჩვენა, რომ დაბერული სიხშირე კარგი აქვს. შიგნით უკვე ჩაშენებული აქვს Wi-Fi სისტემა, რომელიც შეიძლება მობილური აპლიკაციით მართოს, სადაც არ უნდა იყოს. აი ამაზე ცოტა დრო უნდა წაგართვა ეხლა მე შენ რა. ხო ნახეთ რაღაც საინტერესო ამბავთან გვაქვს საქმე. ესე იგი, კონდიციონერი, მე ვიცი რომ ნებისმიერ კონდიციონერს აქვს თავისი პულტი. ამ პულტით თავსტები სადაც გინდა და აუწევ, დაუწევ, გამორთავ, ჩართავ. Wi-Fi რაღაც ნიშნა. Wi-Fi შეგახედებთ, ანუ ეგრეთ წოდებული მოდემი არის, რომელიც იდგმევა შიგნით და გადმოვწერთ აპლიკაციას ჩიქის, აპლიკაციის მეშვეობით, მაგალითად სამსახურიდან სახლში მივდივარ და გვინდა რომ იმ წუთას ჩავთოთ კონდიციონერი, ჩავთავ კონდიციონერს, გავაგრილებ იმ სახლს, მივარ სიგრილეში ვიქნები. ანუ არავით არ ის არის. ეს მართლა გამორჩეული ამბავია, რომელიც მე ვფიქრობ, განასხვავებს ყველა კონდიციონერისგან ამ თქვენს ჩიქს, იმიტომ რომ ძალიან დიდი კომფორტი. თან ასევე გამოირჩევა ხა ეს კონდიციონერი სხვა კონდიციონერებისგან სპილენძის რადიატორი აქვს, რომელიც არ ჟანგდება. ანუ რესურსი ესე ვთქვათ ძალიან დიდი აქვს. ანუ აქ გარდა იმისა, რომ ეს ტექნოლოგიური რაღაც სილამაზეები აქვს, ხარისხით. არა მარტო ფუნქციონალურად, არამედ თავში განსხვავდება ძალიან კარგი არის. დაბერული სიხშირე ძლიერი აქვს, ეგრეთ წოდებული ვენტილატორთა ბრუნთა რიცხვები სხვადასხვა აქვს. ხა მე არ ვიძახი რომ ის კარგია ან ეს ცუდია, უბრალოდ ამ კონკრეტულ კონდიციონერზე ვიძახი რომ ძალიან მაგარი. სადაც ვარ, იქ მოიტანთ და დამიმონტაჟებთ ამას, ხო? აი მე რა ხდება? ჩვენ გვაქვს ესეთი სერვისი. მაგალითად არის ის მომხმარებელმა სად უნდა დამონტაჟდეს, როგორ უნდა დამონტაჟდეს ვიტრაჟული სისტემა, ხაი წეღარაზეც ვისაუბრეთ, ანუ ერთი გაშლილი სივრცე, არ არის ერთი გაშლილი სივრცე და ასე შემდეგ. გამოგიგზავნით ეგრეთ წოდებული რეკომენდირებულ სპეციალისტს, რომელიც ადგილზე მოდის და შევარჩევთ კონკრეტულ სიტუაციას სირთულეების მიხედვით. დავათვალიერებთ და იმის შემდეგ მოხდება კონდიციონერის შერჩევა და მონტაჟი. მონტაჟი კარგი იქნება, მეწმინე რომ არ იქნება. მართალი ადამიანი ხარ შენ, ასე შეიძლება თამამად ითქვას. ეს არის სიახლე, რომელიც კარგ ახნის გამოცდილია, მეგობრებო. აი ესე შეიძლება ითქვას. თან ასევე ჩვენს ექსკლუზიურ ბრენდზე გვაქვს თვის ბოლომდე სპეციალური შეთავაზება. და ეს თელეფა გაგრძელდება. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, რაღაც დაგვრჩენია, ჩიქი გავიცანი, მართლა სუპერ ფუნქცია არის ეს Wi-Fi სისტემა. ხო, ნუ აი ძალიან მაგარი რამეა, იმიტომ რომ ვიდრე მიხვალ მართლა შენ სივრცემდე, ზუსტად ისე დახვდება იმ ტემპერატურამდე, როგორც ძალიან კომფორტულია ნამდვილად.